Իրանի փարտու մասշտաբյանի սամխեդրո սահայերո ծուխնեբի չատարեպիս բոլու դղս Իրանի սախլծիպո տելևիզիա սամխեդրո ծուխնեբիս կադրեպս ավրցելեպս։ Կադրեպսի չանցրում սամխեդրո սահայերո զալեպիս սաղլեպաշի Իրանի արձեմուլի نشانه گذاری و تهاجم به اهداف از مراحل مختلف این بخش رزمایش به وسیله هواپیمای F4 و سوخوی 24 სამხრეთ კორეაში კი მშვიდობის აქტივისტების მცირე ჯგუფი თავდაცვის სამინისტროსთან შეიკრიბა. აქტივისტები სამხრეთ კორეაში დაწყებულ სამხედრო საზღვაო წუხნებს აპროტესტებენ. მშვიდობის აქტივისტები ამბობენ, რომ რეგიონში სამხრეთსა და ჩრდილოეთ შორის სერიოზული საომარი მოქმედებების დაწყების დიდი ალბათობა არსებობს და სამხრეთ კორეის მთავრობას მიმართავენ უარი თქვას სამხედრო წუხნებზე, რისთვისაც სამხრეთ კორეას დასავლეთ სანაპიროზე 4500 სამხედრო, 20 გემი და 50 თვითმფრინავია მობილიზებული. Ყირგიზეთის მილიციამ ოპოზიციის მხარდამჭერთა მიტინგის დასაშლელად ცრემლსადენი გაზის, სინათლისა და ხმაურის გამოწვევი ჭურვები გამოიყენა. ამის შესახებ რია ნოვოსტი უწყება. ოპოზიციონერი ლიდერის ურმად ბარით სკობასოვის მომხრეები ქალაქ კანტას ბლოკპოსტთან შეიკრიბნენ ბიშკეკის მიმართულებით გადაადგილებას სადეს და დედაქალაქისგან მიმავალი ტრასა გადაკეტეს. მილიციამ სპეცსაშუალებები სწორედ მათ წინააღმდეგ გამოიყენა. თვით ხელმძღვანელების თქმით, მილიცია მომიტინგეებს გასასვლელი ჩაუკეტა. იყინა სინათლისა და ხმაურის გამოწვევი ჭურვები, ცრემლსადენი გაზი და ჰაერში ცისროლა. შინაგან საქმეთა მინისტრის კურმან ბაბილოვის განცხადებით, დადგენილია, რომ ოპოზიციის მომხრეები ხელისუფლების ძალით მიტაცებისათვის ემზადებოდნენ. ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტრო მოქალაქეებს სიმშვიდის შენარჩუნებისკენ მოუწოდებს. ამერიკის პრეზიდენტი 59 წლის გახდა. ამერიკელ კოლეგას დაბადების დღე დიმიტრი მედვედევმაც მიულოცა. საზეიმო გზავნილში რუსეთის პირველმა პირმა ამერიკაში ვიზიტი გაიხსენა და ორი ქვეყნის ურთიერთობების შესახებაც აღნიშნა. ბარაკ ობამამ იუბილე ოჯახის გარეშე აღნიშნა. სრულის შემთხვევაში ამერიკის პრეზიდენტისთვის დაბადების დღის მიულოცვა ფეისბუქის ნებისმიერ მომხმარებელსაც შეუძლია. ეს მიშელ ობამას ერთ-ერთი საჩუქარია მეუღლისთვის. ბარაკ ობამას 4 აგვისტოს 59 წელი შეუსრულდა. შეერთებული შტატების პრეზიდენტი მილოცვებს დილიდან იღებდა. ამერიკელ კოლეგას დაბადების დღე დიმიტრი მედვედევმაც მიულოცა. მედვედევმა მისალოდ ბარაკში ივნისში შეერთებულ შტატებში ვიზიტი და გულითადი დახვედრაც გაიხსენა. სპეციალურად შეერთებული შტატების პრეზიდენტისათვის თეთრ სახლში დაბადების დღის სიმღერა შეასრულეს. მოგვიანებით ობამა ჩიკაგოში გაემგზავრა, სადაც მას სადღესასწაულო სუფრაზე მეგობრები ელოდებოდნენ. 59 დაბადების დღის გატარება შეერთებული შტატების 54 პრეზიდენტს ოჯახის გარეშე მოუწია. პირველი ლედი მიშელ ობამა და მისი ქალიშვილი საშა საზაფხულო არდადეგებზე ესპანეთში იმყოფებიან. უფროსი ქალიშვილი მალია კი ზაფხულს ბანაკში ატარებს. თუმცა გამგზავრებამდე მიშელ ობამამ სოციალურ ქსელ Facebook-ზე სპეციალური აპლიკაცია შექმნა. მისი გამოყენებით ნებისმიერ მსურველს შეუძლია საკუთარი მისაოცი ბარაკ ობამას Facebook-ის გვერდზე დაუტოვოს. 59 დაბადების დღე ბარაკ ობამამ დილიდანვე მხიარულად დაიწყო. მუშათა კავშირის ლიდერებთან შეხვედრის დროს შეერთებული შტატების პრეზიდენტმა კიდევაც იხმურა და განაცხადა, რომ შეხვედრაზე დაბადების დღის დორცელოდა. თუმცა ბარაკ ობამას დაბადების დღეზე ნამთხვარზე ბევრად ძვირფასი საჩუქარი ბრიტიშ პეტროლეუმისგან ელოდა. ბრიტანული ნავთობკომპანიის საჩუქარი მექსიკის ყურეში ნავთობის ზღვის შეჩერების შესახებ ცნობა იყო. ნიუ-იორკის ყოფილი მერი ჯულიან რუდის ქალიშვილი სამართალდამცველებმა დააკავეს. კაროლინ ჯულიანს ბრალი კოსმეტიკური მაღაზიიდან პარფიუმერის მოპარვა შეედება. შემთხვევა უსაფრთხოების კამერამ დააფიქსირა. ნიუ-იორკის პოლიციის ცნობით, ქალაქის ყოფილი მერის ქალიშვილმა მაღაზიიდან $100 ღირებულების ნივთები გაიტაცა. ყოფილმა მერმა მომხდართან დაკავშირებით კომენტარის გაკეთება არ ისურვა. კაროლინ ჯულიანი 20 წლისაა და ჰარვარდის უნივერსიტეტში სწავლობს. და სპორტი ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპის ა დივიზიონის მატჩი საქართველოს ნაკრები ბელგიის გუნდს დაუპირისპირდება. შეხვედრა ბელგიაში თბილისის დროით 11:15 ზე დაიწყება და მას ანტვერპენის არენა ლოტო უმასპინძლებს. საქართველოს ნაკრები საკუთარ ქვეჯგუფში ბულგარეთის ნაკრებთან ერთად ლიდერობს პირველ ტურში ქართველებმა პოლონელები, ბულგარელებმა კი პორტუგალიელები დაამარცხეს.